ზაზა გაბუნია 2010 წლის არჩევნების შემდეგ ადგილობრივი თვითმმართველობებიდან 700-მდე თანამშრომლის უკანონო გათავისუფლებაზე საუბრობს. საკრებულოს დეპუტატის ინფორმაციით თანამშრომლები სამსახურიდან ახსნა განმარტებების გარეშე დაითხოვეს და მხოლოდ ის ადამიანები დატოვეს სამსახურში, რომლებმაც არჩევნებამდე ნაციონალური მოძრაობისთვის გარკვეული სამუშაო გასწიეს. ზაზა გაბუნია საქმის დეტალურ შესწავლას გეგმავს, რის შემდეგაც უკვე პროკურატურას საკრებულოს წევრთა რეკომენდაციას გადაუგზავნის. საკრებულოს წევრი არ გამორიცხავს გიგი უგულავას პასუხისგებაში მიცემასაც. მამსაძებელია თბილისის საკრებულომ დაიწყოს ამ საკითხის შესწავლა. ჩვენ მოუწოდებთ ყველა იმ ადამიანს, რომელიც იქნა გათავისუფლებული ბატონი უგულავას და დედაქალაქში ნაციონალური მოძრაობის გუნდის გადაწყვეტილებით სამსახურებიდან, იქონიონ ჩვენთან კომუნიკაცია პერსონალურად ყველა საკითხთან დაკავშირებით მონაცემების მიღების მიზნით. ჩვენ ინტერფრაქციულ რეჟიმში შევისწავლით ყველა საკითხს და საჭიროების შემთხვევაში აღნიშნულ საქმეებს გადავცემთ შესაბამის საგამოძიებო ორგანოებს.